სიღარიბის დაძლევა, მოწყვლადი ჯგუფების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება და მათი ჩართულობის გაზრდა. როგორ განვავითაროთ დასაქმებისთვის საჭირო პიროვნული, პროფესიული უნარები და შესაძლებლობები, რჩევები და დიალოგი რადიო ათინათის გადაცემაში ნაბიჯი წარმატებისკენ. უსმინეთ ყოველი თვის მესამე ოთხშაბათს 17 საათსა და 15 წუთზე. მოგესალმებით, რადიო ათინათის ეთერშია გადაცემა ნაბიჯი წარმატებისკენ, რომელიც მომზადებულია პროგრამის მოწყვლადი იძულებით გადაადგილებული პირებისა და ადგილობრივი მოსახლეობის ეკონომიკური და სოციალური ჩართულობის ხელშეწყობა სამხრეთ კავკასიაში ფარგლებში. პროგრამა ხორციელდება ორგანიზაციის მოძრაობა შიმშილის წინააღმდეგ მიერ DVV International-თან და ასოციაცია ათინათთან თანამშრომლობით. გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების GIZ-ის მხარდაჭერით. პროგრამა დაფინანსებულია საქართველოს მთავრობისა და გერმანიის ფედერალური მთავრობის მიერ. სტუდიაში სოფო ხუბულავა მუშაობს. გადაცემის პირველ ნაწილში სტუმარი გვეყოლება მოძრაობა შიმშილის წინააღმდეგ რეგიონალური დირექტორი მარსელა მაქსფილდი, ჩვენს უცხოელ პარტნიორთან თარგმნას უზრუნველყოფს ამავე პროგრამის მენეჯერი თამუნა ნასყიდაშვილი. მოგესალმებით ქალბატონებო, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ სამუშაო დღის შემდეგ გამონახეთ ჩვენთვის ენერგია დრო და მოხვედით ჩვენს გადაცემაში. დიდი მადლობა მოწვევისთვის და კიდევ ერთხელ შესაძლებლობისთვის იმის, რომ ჩვენი პროგრამის შესახებ მოგაწოდოთ ინფორმაცია. დიახ, პირველ რიგში ქალბატონო მარსელასგან ძალიან საინტერესო იქნება მის მოსმენა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის ამ პროგრამის არსებობა და განხორციელება. First of all, the first question is concerning why is important the project that we are implementing in general for country and for Georgia. So if we're just looking at Georgia specifically, I think it's very important to continue supporting the socioeconomic integration of IDPs within the host communities. There was a lot of people that were also relocated to other places, so often they don't have maybe the income or other support to start their livelihood. So I think this type of project is very useful to the people, so this is maybe one thing. მსგავსი ტიპის პროექტის განხორციელება ძალიან მნიშვნელოვანია იმ რეგიონებში და მუნიციპალიტეტებში, სადაც არის მაღალი რაოდენობა ესეთი მოწყვლადი პოპულაციის და სადაც ასევე ცხოვრობს იძულებით გადაადგილებული პირები, რომლებსაც არანაირი საშუალება არ აქვს იმისთვის, რომ შეიქმნას საარსებო წყაროები. სწორედ ჩვენი პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი ადამიანებისათვის, რომ ხელი შეუწყოთ მათი საარსებო წყაროების უზრუნველყოფას და გაუმჯობესებას. აი მუნიციპალიტეტების შერჩევა რო იყო, რა კრიტერიუმებით იხელმძღვანელეს გარდათქმულისა? Which kind of criteria we are used while selecting the target municipalities? So actually when we were starting to engage with the GIZ, they already had priority locations identified through, I think, their former studies and other financial resources that they had in place to support some municipalities with high IDP population, and they wanted to support the IDP population as well as the host communities. So they were already pre-selected. So it was not our organization that actually prioritized the locations, but it was through a strategy that the GIZ already had in place. უნდა აღნიშნოს, რომ სამიზნე მუნიციპალიტეტები ჩვენი ორგანიზაციის მიერ არ იყო შერჩეული, ეს მოწოდებული იყო საერთაშორისო გერმანიის საერთაშორისო განვითარების საზოგადოების GIZ-ის მიერ განსაზღვრული, მათი წარსული გამოცდილებიდან და იმ რესურსებიდან გამომდინარე, რომელიც ადგილზე არის და რა პროექტებსაც ისინი ახორციელებენ. ამიტომ ეს სამიზნე მუნიციპალიტეტები და ლოკაციები მათ მიერ იყო მოწოდებული, ეს განსაზღვრული იყო მათი სტრატეგიის მიხედვითაც. როგორ შეაფასებს ქალბატონი მარსელა საინტერესოა პროგრამის მიმდინარეობას? ორი მიმართულებით ხორციელდება, რამდენადაც დასაქმება და მეწარმეობა. თითოეულზე რო გვესაუბროს. How do you evaluate each component of the program, Marcela? They mentioned that there is two main directions within the program, but I will add that we have supporting existing businesses as well. They did not mention about it. I think if you look at the economic development within Georgia, I think a program like we are implementing with our partners is timely and is really hitting some of the main
gaps that other things that either the government or other service providers cannot provide. We're focusing very much on personal and professional skills in two directions. One is for participants within our program to find future employment or to start up their own businesses. So this is one direction, and I think we work very much and very closely also with the private sector, where corporate volunteers from the private sector come to our program, the shuttles, and are very much involved in many different sessions where they can contribute a lot to the participants and give them real life experience. And also another component that we're focusing very much on is on small and medium enterprises where already existing businesses, IDP related businesses are able to apply to a grant competition and could also be supported. And so yes, again, linked to IDPs and host community, of course, and in the same locations. უნდა აღნიშნოს, რომ ჩვენი პროექტის განხორციელება ძალიან დროულია საქართველოში არსებული სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, აქ უნდა იყოს ძალიან ესეთი ჩართულობა, აქტიური ჩართულობა როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ასევე სერვისის მიმწოდებლების მხრიდან, არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, იმიტომ რომ ის ცარიელი სივრცეების შევსება მოხდეს. სწორედ ამ მიმართულებით მუშაობს ჩვენი ორგანიზაცია, ჩვენი ძირითადი მიმართულებებია დასაქმების ხელშეწყობა, მეწარმეობის უნარჩვევების განვითარება, სტარტაპ ბიზნესების დაწყება და არსებული ბიზნესების გაძლიერება. რაც შეეხება დასაქმების პროგრამას, ამ შემთხვევაში ჩვენ მოწყვლად იძულებით გადაადგილებულ პირებს და ასევე ადგილობრივ მოსახლეობას საშუალებას ვაძლევთ გაიუმჯობესონ თავიანთი დასაქმებისათვის საჭირო უნარჩვევები, იმისათვის რომ კონკურენტუნარიანები იყვნენ ბაზარზე და შეძლონ დასაქმება. ასევე ჩვენი პროგრამის ფარგლებში ჩვენ ხელს უწყობთ მეწარმეობის უნარჩვევების განვითარებას, იგივე სამიზნე მუნიციპალიტეტებში და იგივე სამიზნე აუდიტორიისთვის, იმისათვის რომ მათ შეუწყოთ ხელი ბიზნეს უნარჩვევების განვითარებისთვის და ასევე ჩვენ გვაქვს საგრანტო კომპონენტი, რათა ხელი შეუწყოთ ჩვენი პროგრამის მონაწილეებს სტარტაპ ბიზნესების დაწყებაში. ასევე მესამე მნიშვნელოვანი კომპონენტია ჩვენს პროექტში არსებული ბიზნესების გაძლიერება, რომლის ფარგლებში ჩვენ დავაფინანსეთ ისეთი საწარმოები, რომლებიც უკვე ფუნქციონირებდნენ და ჭირდებოდათ გაფართოება და ასევე ჩვენ მათ ვალდებულებას ჩავდეთ მინიმუმ 1 ან 2 მოწყვლადიან იძულებით გადადგებული პირების დასაქმება. ეს არის სამი ძირითადი მნიშვნელოვანი კომპონენტი ჩვენი პროგრამის. როგორ შეაფასებთ ალბათ მარსელა პროგრამის მონაწილეების აქტიურობას? რამდენად ჩართულები არიან ისინი პროცესში? How do you evaluate the involvement of participants within the components we are implementing? Yes. I think this is actually one of the probably strongest parts in the whole program, and also what makes it, I think, quite special. I think the approach that we are using with all the participants and all the partners, it's very it is so participatory that the group that we're working with can steer actually also direction of what they think is more important and less important within the whole approach. There's certain methodology that supports the whole approach with different modules, but depending on the group and the needs, they can really easily, this approach can very easily be adapted and can, according to the participants' wishes, be adjusted. And the really special or I think strong part of it is that the whole 5 months that they are involved is driven by the participants. It's to empower them and to give them the opportunity to themselves, become more self-assured and stronger with their ideas and what they want to do in the future, no matter if it's get a job or to seek their own future business endeavors. And I think the participation, the way they are empowered and that they are
really assessing the own market. They are reaching out to the private sector. They are building each other's capacities because everybody already has existing skills. So there's a lot of peer support amongst each other. So we're building on the already skills that they have, and every participant has different skills. So they are providing also their own skills within the team. So I think the participation within this approach is what makes it so unique and very strong. უნდა აღნიშნოს, რომ მონაწილეების ჩართულობა პროგრამის კომპონენტებში არის ძალიან მაღალი. თითოეული კომპონენტი ორიენტირებულია მათ აქტიურ ჩართულობაზე. 5 თვის განმავლობაში თვითონ მონაწილეები არიან აქტიურად ჩართული იმაში, რომ თვითონ ეს კომპონენტი თვითონ წაიყვანონ. ჩვენი მიზანიც არის, რომ შეიქმნას სწორედ მრავალფეროვანი ჯგუფები, თვითონ მოხდეს მონაწილეების მხრიდან ერთმანეთის გაძლიერება, უნარჩვევების გაძლიერება და მთავარი ღერძი ამ პროგრამაში სწორედ მონაწილეები არიან და მათი აქტიური ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ეს განაპირობებს ჩვენი მეთოდოლოგიის უნიკალურობას, რათა ხელი შეუწყოთ მათში იმ არსებული უნარჩვევების განვითარებას, რომელიც უკვე მათ აქვთ და თვითონ ახდენენ ამის იდენტიფიცირებას, რომ თვითონ ეს უნარჩვევები აქვთ და შემდგომ უკვე ინვითარებენ და აღსანიშნავია ეს, რომ მათი მაღალი ჩართულობა ყველა კომპონენტში აშკარაა და იგრძნობა. აი მეთოდოლოგიას რაც შეეხება პროგრამის მონაწილეების სწავლებას არის ესე ვთქვათ უნიკალური და არა მარტო გრანტის გაცემა, არამედ ცოდნაზე დაფუძნებულია ეს პროგრამა. რა მოლოდინები აქვთ და რა იქნება ის საუკეთესო შედეგი პროგრამის დასრულების შემდეგ, რა შეიძლება დადგეს? What is their hopes, what they are expecting from the programs, and what kind of results we are expecting from this component? I think one of the challenges at the beginning is always that they don't know exactly what they will get out of the program. They have, of course, their own ideas and expectations, and they get into this 5 months course and think, oh, I'm going to dedicate 5 whole months to, which for many of them seems like a long time. So I think at the beginning, many of the participants might be skeptical if they will receive the right kind of skills and the right results that they wish. We have started this approach in Georgia in 2015, and I think we have now seen with many of the programs that we've run with this that I think almost every participant in their own way has a very high satisfaction after the program, because they will either, even if they cannot, even get a grant afterwards after the program, but they receive so many skills that they could not receive either, by being at the university or maybe in a vocational education training, or that they don't receive at school before, that they can just learn out of the internet sometimes. So I think it is something very special, and I think they realize this and have afterwards really a completely outlook also onto their future and how they approach finding a position in the labor market and finding a job, or also to be empowered and have really strong business idea and business plan in place to apply to other either INGOs, local NGOs, or also to government programs to support them to start up their business ideas. So I think it's and I think we have very high results so far in the programs. We have over 60, I think it's 63% of people that find employment. A lot of people also go back into education, either into vocational or continue with education, higher education, because they feel that they, in addition, need even something else to what they did before, and this empowers them to follow their, dreams and plans of what they could maybe not realize before. Mm-hmm. აღსანიშნავია, რომ როდესაც ეს პროგრამები იწყება, როგორც მოვახსენეთ, თითოეული 5 თვის მანძილზე გრძელდება, დასაწყისში მათ აქვს ძალიან სკეპტიკური განწყობა, რომ როდის დამთავრდება ეს 5 თვე. მაგრამ შემდგომ უკვე როცა აანალიზებენ იმას, რომ რამდენად მნიშვნელოვანია ამ უნარჩვევების განვითარება, მერე მათთვის უკვე ძალიან სწრაფად მთავრდება ეს პროგრამა. უნდა აღინიშნოს, რომ თავიდან არ არის მოლოდინები სწორი და ცოტა სკეპტიკული
ეკონომიკური დამოკიდებულება არის, მაგრამ 5 თვის შემდეგ და პროცესში თვითონ პროგრამის ძალიან იცვლება ეს მიდგომები და მინდა გითხრათ, რომ პირველად ეს პროგრამა განხორციელდა მსგავსი ტიპის პროგრამა 2015 წელს და შედეგები იყო ძალიან კარგი. მაშინ მხოლოდ დასაქმების პროგრამები ხორციელდებოდა საქართველოში და დასაქმების მაჩვენებელი იყო 63%. და 20%-ზე მეტი დაუბრუნდა სწავლას. ეს იმიტომ, რომ თვითონ ამ პროგრამის დამსახურება იყო ის, რომ თვითონ მონაწილეებმა გაანალიზეს იმისათვის, რომ შრომის ბაზარზე ყოფილიყვნენ კონკურენტუნარიანები, კიდევ მათ სჭირდებოდა დამატებით ცოდნის გაღრმავება. აღსანიშნავია ის, რომ ასევე ამ პროგრამის დამსახურება ის, რომ ჩვენი პროგრამის ფარგლებში ხდება ბიზნეს გეგმების შემუშავება, ფორმატის შემუშავება და რა თქმა უნდა, ბიზნეს გეგმის წერის უნარჩვევების განვითარება. გარდა იმისა, რომ ჩვენი პროგრამის ფარგლებში მათ საშუალება ეძლებათ, რომ საგრანტო კონკურსში მიიღონ მონაწილეობა, პროგრამის მონაწილეებს ასევე საშუალება ეძლებათ სხვა საგრანტო კონკურსებშიც მიიღონ მონაწილეობა და მათ ეს უნარჩვევები ისე აქვთ განვითარებული, რომ ნებისმიერ საგრანტო კონკურსში თავისუფლად ღებულობენ მონაწილეობას და ჩვენ გვაქვს იმის მაგალითები, როდესაც ჩვენს კონკურსის გარეშეც სხვა საგრანტო კონკურსებშიც მიიღეს მონაწილეობა და გაიმარჯვეს და მიიღეს სხვა გრანტებიც. ანუ ჩვენი პროგრამები მრავალმხრივ სასარგებლოა ჩვენი მონაწილეებისთვის და თუნდაც ამ პროექტის ფარგლებში ჯერ მხოლოდ პირველი ეტაპია დასრულებული, 50% მონაწილეების დასაქმებულია და ახლა ვართ იმ ეტაპზე, როდესაც ვაფინანსებთ უკვე შერჩეულ მეწარმეობის პროგრამის მონაწილეებს. ანუ შედეგების და მოლოდინების ძალიან კარგია მიმდინარე პროგრამაში. საინტერესოა. ქალბატონო მარსელა, ახსენეთ უნდობლობა პროგრამის მიმართ ზოგადად თითქმის ყველა პროგრამაში მონაწილეების მხრიდან ეს დამოკიდებულება არის. როგორ ფიქრობთ, რა არის ამის ძირითადი მიზანი? რით არის ეს განპირობებული, ეს უნდობლობა ზოგადად პროგრამების მიმართ? So you mentioned that at the beginning the potential participants don't have the right feelings, they don't trust such kind of programs. What do you think? What is the main reason of it, of their feelings and attitudes towards such kind of programs? I think, well, I mean, it's better to ask them themselves, but if you ask me, I think first of all, some of these approaches are very new, also very innovative in Georgia. They're not used to that, but the experience shows us already that when we're talking to businesses and see what kind of skills are lacking for some of their employees or also experts, we know that this is a big gap within Georgia. So I think mixing this personal and professional skills, I think the participants very quickly understand and that they actually receive this. But at the beginning, they are not maybe 100% certain what within 5 months, which seems long for them, what they really will get out of it. And it's not so easy, I think, for them at the beginning to understand what the whole lifespan of the program that they're joining, what exactly from A to Z, what it can mean for them. I think they might have their own ideas, but I think it's very important to, to then afterwards talk to them themselves. And I think you will probably get more of a good answer than I can give, but I think it's really at the beginning, maybe having a little bit of a hurdle to really understand what it's really about. სასურველია ეს კითხვა თვითონ პოტენციურ პროგრამის მონაწილეებს ან მონაწილეებს დაუსვათ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ძნელია ზუსტად პასუხის გაცემა. ჩვენი მხრიდან ვიტყვი იმას, რომ ეს მიდგომები არის თავის მხრივ ინოვაციური და ჩვენ ვიცით საქართველოს შრომის ბაზარზე თუნდაც რამხელა ცარიელი ადგილებია და რომლის შევსებას დრო ჭირდება და სწორედ ასეთი პროგრამების განხორციელება. ამიტომ, როდესაც მონაწილე პროგრამაში მოდის და გებულობს 5 თვიან პროგრამის შესახებ, დასაწყისში მოლოდინები არის უნდობლობის, ვინაიდან მას არ აქვს იმის გარანტია ამ 5 თვეში რა ცოდნას წაიღებს და ძალიან უჭირს ამ ყველაფრის გაზომა. ხშირ შემთხვევაში შეიძლება მიიჩნიოს დროის კარგვად და რეალურად უკვე პროგრამის მსვლელობაში ისინი ანალიზებენ ამ პროგრამის ძალიან დიდ მნიშვნელობას. აი უნდობლობა განაპირობებს იმას, რომ სწორედ ეს არის ინოვაციური, კარგად არიციან ამ პროგრამის არსი და როცა გებულობენ უკვე მერე თვითონ ხდებიან ჩვენი პროგრამის მონაწილეები პროგრამის
მის შესახებ ინფორმაციის გამავრცელებლები. ქალბატონ მარსელას უნდა რაღაცის დამატება ბრძანეთ? Yes, Marcela, you can. Yes, I just wanted to add something also. I think what we've seen in the past years is that the expectations of participants in the program when they start, a lot of them, and because in Georgia they have very high demands, and many of them also want to go to university. So often they regard either vocational education or also short-term courses as not so useful. And I think this is also now slowly starting to change in Georgia. I mean, I'm from Germany, and there's many also short-term service providers that really target specific skills and give very good short-term skills that they cannot get at the university or somewhere else. So I think a combination of these things is needed also in Georgia, and I think this is something that people slowly have to start getting used to and also change their mind. But I think it's starting to happen. But it takes, of course, time, because their expectations always is to, to go to like higher education. ასევე დავამატებდი იმას, რომ საქართველოში ძირითადად უპირატესობას ანიჭებდნენ უმაღლეს სასწავლებლებს და მათთვის შედარებით ნაკლებად მიუღებელი იყო ეს მოკლებადიანი კურსები და ასე შემდეგ, მაგრამ დროდადრო ეს მიდგომები იცვლება და აღსანიშნავია გერმანიაში, აი მაგალითად, როდესაც მოკლებადიანი კურსების განმავლობაში მონაწილეებს აძლევენ სწორედ იმ უნარჩვევებს, რომელიც საჭიროა მათი დასაქმებისთვის თუ მეწარმეობის უნარჩვევების განვითარებისთვის და აი ნელ-ნელა აი ეს მიდგომები ნამდვილად იცვლება საქართველოში, პრიორიტეტები უკვე გადანაწილდება არა უმაღლეს სასწავლებლებზე, არამედ ასე მოკლებადიან ან სახელობო კურსებზე, რომელიც მათი დასაქმებისთვის ასე მნიშვნელოვანია. დიახ, სწორედ ამ პასუხის მოსმენა მინდა და ეს კითხვა რა დავსვი. She wanted to receive the exact answer what I heard right now. Very good. I'm glad to hear that. დიახ, ბოლო კითხვა, ქალბატონო მარსელა, ეს პროგრამა არის ერთგვარი საპილოტე. რა არის თქვენი სამომავლო გეგმები? აპირებს თქვენი ორგანიზაცია მსგავსი პროექტების ან სხვა პროგრამების განხორციელებას საქართველოში? რა არის თქვენი ორგანიზაციის სამომავლო გეგმები? This program is now piloting in Georgia, and Sopo is asking what is our future plans in Georgia. Will we implement the same projects again in Georgia or not? Well, we are piloting some parts within this project that are, I would say, have a pilot character, which is more focused on the entrepreneurship part. But before, we already since 2015 have also with Atinati and other local NGOs and ourselves have implemented the same approach, focusing on employment and for job seekers. So not all of this program is pilot, and I think the experience we've already seen since 2015 is that it is a really good approach for Georgia, very useful. I think all the feedback so far we have gotten also from the participants and also from the other stakeholders that are involved in the project are very successful, and we of course will continue hoping to scale up this approach. We would really very much like to work also closer with certain governmental agencies because they also provide certain services, and we think that can complement very nicely also some of the things that they are doing, and then of course to scale it up within the South Caucasus and specifically also in other locations in Georgia. And this is an approach that is not only good for now, as we're doing in this program, working with IDPs and more vulnerable host communities, but this approach can be used with anybody. It can be used with areas with ethnic minorities. It can be used with just anybody. It does not need to be a specific target group, but people that are job seekers and people that are really motivated and eager to start up their own businesses. So I think we will continue very much to speak to our donors to promote the approach, to speak to our partners in general, and to seek for more funding, but also to engage more with the government if possible, to see what kind of complementary activities we can find to also strengthen some things that they are doing and that they can also strengthen what we are doing.
უნდა აღინიშნოს, რომ თვითონ პროგრამა არ არის საპილოტე, პროექტის ერთ-ერთი კომპონენტი მეწარმეობის პროგრამაა საპილოტე. 2015 წელს ჩვენ განვახორციელეთ ასოციაცია ათინათთან ერთად დასაქმების პროგრამა და ასევე ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად შედეგებიდან გამომდინარე და თვითონ პროგრამის მონაწილეების, მოსაზრებების, გაზიარების შედეგებიდან გამომდინარე უნდა ითქვას, რომ თვითონ პროგრამა იყო ძალიან წარმატებული და სწორედ ამის შედეგია ის, რომ პროგრამა ამჟამადაც ხორციელდება. ჩვენი მიზანია, რომ ჩვენ გავაფართოვოთ ჩვენი სამოქმედო არეალი და თვითონ პროექტის მასშტაბები, ამასთან დაკავშირებით ჩვენ აქტიურად ვითანამშრომლებთ საჯარო სამსახურებთანაც, სადაც ჩვენ ვცდილობთ, რომ შემავსებელი საქმიანობები განვახორციელოთ და გარდა იმისა, რომ ჩვენ ახლა ამჟამად ვაძლევთ საშუალებას ჩვენს პროგრამაში მონაწილეობა მიიღოს დევნილმა და მოწყვლადმა მოსახლეობამ, ჩვენი სურვილი და მიზანი იქნება შემდგომში, რომ უფრო მეტი შესაძლებლობა მივცეთ ყველა საქართველოს მოქალაქეს, ვისაც სურვილი ექნება ამ პროგრამაში ჩართვის. რა თქმა უნდა, ეს ჯერ მცდელობის დონეა, ჩვენი მცდელობა იმაში მდგომარეობს, რომ აქტიურად ვმუშაობთ იმისათვის, რომ ჩვენ მოვიპოვოთ კიდევ სხვა დაფინანსება, გავაფართოვოთ ჩვენი სამოქმედო არეალი და უფრო მეტ ადამიანს მივცეთ შესაძლებლობა იმისა, რომ ჩაერთონ ჩვენს პროგრამაში, მათ განივითარონ დასაქმებისათვის საჭირო უნარჩვევები და დაიწყონ ბიზნესები, რომელიც მათ სურს, რომ განავითარონ. დიახ, მარსელა, რა შეგიძლიათ კიდევ დაამატოთ აი ამ პროგრამის ირგვლივ? Yeah. You like to add? Yes, just one thing that is actually very important when I speak about the government, I don't mean only like at central level, but I mean also in different regions and municipalities, because they have very good knowledge of what is needed within their own municipalities and their own region, and I think the collaboration with them is extremely important, and they are also having their own plans, so I think there could be more done to work together and to see how to develop some interesting projects. The other thing is also the involvement of the private sector, because I think Georgia is becoming economically on many different levels also stronger. Many things are growing. There's new larger businesses. So I think also it would be very good for us to continue develop that. And the third thing is also to learn with our partners that we're working with now, and to develop also the methodology further, because just because it's functioning now, I think we can have many good ideas that can also be added on. So I think we will very closely evaluate and also reflect upon how we're all doing this and what could maybe be done even to make it better. So I think it was just to add on to what I already said. უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ მოლაპარაკებები გვექნება არა მხოლოდ ცენტრალურ ხელისუფლებასთან, ასევე ადგილობრივ ხელისუფლებასთან, რადგან მათ უფრო უკეთ იციან მათ რეგიონებში რა არის საჭირო, მათ ასევე აქვს თავისი სამოქმედო გეგმები და კარგად შეიძლება ერთობლივად უფრო უკეთესი საქმის გაკეთება და ერთობლივად მსგავსი ტიპის საქმიანობების განხორციელება. ასევე აღსანიშნავია, რომ საქართველოში ძალიან მზარდად მიმდინარეობს ეს ეკონომიკური განვითარება და კერძო სექტორის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მსგავსი ტიპის აქტივობებში და ჩვენ აუცილებლად გამოვიყენებთ ამ შესაძლებლობას და ამასთანავე ჩვენ გვაქვს მიუხედავად იმისა, რომ ამ მეთოდოლოგიით ხორციელდება ეს პროგრამები, ჩვენ გვაქვს გარკვეული იდეები, უკვე დავიგროვდა და გამოცდილება, რა ჯობია კიდევ რომ დავამატოთ იმისათვის, რომ უფრო გავამრავალფეროვნოთ ეს მეთოდოლოგია, იმიტომ რომ ეს იდეები ჩვენმა გამოცდილებამ თანდათან მოგვიტანა. ეს არის ჩვენი სამომავლო გეგმები, რასაც ვფიქრობთ. ძალიან საინტერესოა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში სტუმრობისთვის, პირადად თქვენ წარმატებები, ასევე წარმატებებს უსურვებ ამ პროგრამას. დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. დიდი მადლობა. წარმატებები. ახლა რადიო ათინათის ეთერში რეკლამის დროა, სულ ცოტა ხანში პირდაპირ ეთერში ვართ საინტერესო სტუმრებით, უმასპინძლებთ პროგრამის ერთ-ერთ მონაწილეს და მის მენტორს. გადაცემა მომზადებულია პროგრამის მოწყვლადი იძულებით გადაადგილებული პირებისა და ადგილობრივი მოსახლეობის ეკონომიკური და სოციალური ჩართულობის ხელშეწყობა სამხრეთ კავკასიაში ფარგლებში, რომელიც ხორციელდება გერმანიის ფედერალური მთავრობის და საქართველოს მთავრობის ხელშეწყობით. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, წარმოგიდგენთ გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარს, პროგრამის მენტორს ხათუნა გადელიას და პროგრამის ერთ-ერთ მონაწილეს
მალო კოტუას მოგესალმებით ქალბატონო და ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მალო პირველი კითხვა მექნება შენთან როგორ გაიგე ამ პროგრამის შესახებ და ასევე გაგვაცანით თქვენი თავი რა საქმიანობთ? მე ვარ მალვინა კოტუა, ვარ 28 წლის, დაკავებული ვარ ხელსაქმით. მე 4 წელია მაქვს ჩემი პატარა ბიზნესი. ამ პროგრამის შესახებ გავიგე ისევ და ისევ ათინათიდან, ათინათის ჯგუფი მყავს მეგობრებში და სოციალურ ქსელში მათი გაზიარებული პოსტებიდან ნახე და შევავსე და საბედნიეროდ მოვხდი. ძალიან კარგი რომ ჩვენგან გაიგეთ ეს ყველაფერი. ხათუნა, რა მაინტერესებს, რამდენად ჩართულები არიან ზოგადად პროგრამაში, არა მარტო მალო, არამედ ჯგუფი ამ პროცესებში, რამდენად აქტიურები არიან ისინი? სანამ კონკრეტულად მათ ჩართულობაზე ვისაუბრებთ, მაინც მინდა რომ ხაზი გავუსვა ამ პროექტის მნიშვნელობა სამეგრელოს რეგიონისათვის, რეგიონის 4 მუნიციპალიტეტისათვის ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, გამორჩეული პროექტია, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ საგრანტო კონკურსები ცხადდება სხვადასხვა პროექტის ფარგლებში, მაგრამ განსხვავებით იმ პროექტებისგან აქ შეიძლება გამოვარჩიოთ ის ნაწილი, რომ ჩვენს ბენეფიციარებს მხოლოდ საგრანტო კონკურსში მონაწილეობის შესაძლებლობას კი არ ვაძლევთ, არამედ ვაძლევთ საშუალებას, რომ თვითონ შეისწავლონ, ჩვენი დახმარებით, რა თქმა უნდა, შეისწავლონ, თვითონ დაწერონ საკუთარ იდეებზე ბიზნეს გეგმები, თვითონ დაამუშაონ მენტორებთან ერთად, განავითარონ საკუთარ თავში პრეზენტაციისა და კომუნიკაციის უნარები და თვითონვე წარადგინონ ეს ბიზნეს გეგმები და ეს იმხელა რესურსი იდება იმებში, ბენეფიციარებში და მონაწილეებში, რომ ისინი ახერხებენ შემდგომში ნებისმიერ საგრანტო კონკურსში მიიღონ მონაწილეობას. ეს ისეთი ეტაპობრივი და ციკლური პროცესია, რომ რა თქმა უნდა გააქტიურდნენ მონაწილეები, რა თქმა უნდა აქტიურად ერთვებიან ყველა ღონისძიებებში. კიდევ უფრო მეტი შემიძლია ვთქვა იმ კუთხით, რომ კიდევ უფრო მეტად არიან ჩასაფრებულები ყველა გამოცხადებული საგრანტო კონკურსის მიმართ. მალო მე მგონი დამეთანხმება. კონკურენტები გამოჩნდა. ხო, აი ეძებენ კონკურსებს, რომ მიიღონ მონაწილეობა, დააწერონ ბიზნეს გეგმა, იმიტომ რომ ამ ციკლმა, მუშაობის ციკლმა მათ ძალიან დიდი თავდაჯერებულობა მისცა და ისინი დარწმუნებულები არიან, რომ სწორად წერენ ბიზნეს გეგმას და სწორ გზას ადგანან. შეიძლება ესე შეიძლება. თავი იციან რა უნდათ. იციან რა უნდათ ნამდვილად, რატომ აკეთებენ ამას, ეს არის ყველაზე მთავარი და რას ელოდებიან შემდგომ ბოლოში შედეგად. დიახ, მოლოდინებზე მინდა ახლა სწორედ მალოს ვკითხო. მალო, რა იყო თქვენი მოლოდინი, სანამ მოხვიდოთ და ჩართობთ ამ პროგრამაში და შეიცვალა თუ არა თქვენი მოლოდინებები და შეხედულებები ამ პროგრამის მიმართ? მოლოდინები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში იყო სწავლება. ჩემი საქმეებიდან გამომდინარე, ჩემთვის მნიშვნელოვანია საგრანტო კონკურსებში მონაწილეობის მიღება, მაგრამ აქ ჩართვამდე, რა თქმა უნდა, თავს ვიკავებდი მეტნაკლებად, იმიტომ რომ ბიზნეს გეგმის წერა მე თვითონ არ შემეძლო და ყოველთვის მიწევდა ახლობლების, ნაცნობების შეწუხება, რაც არც ისე სახარბიელო იყო ჩემთვის და ეხლა კი თამამად შემიძლია თქვა, მართლა ყველა კონკურსში, სადაც მე მივიღე სწავლების შემდეგ მონაწილეობა, ჩემის დავწერა ბიზნეს გეგმა და ერთ-ერთში გავიმარჯვე კიდეც. და მართლა ანუ მეტად თავდაჯერებული ვარ მეწარმეობის სფეროში და ამაყად ვამბობ, რომ მე ვარ მეწარმე ქალი. წარმატებები. ძალიან საინტერესოა. ხათუნა, მოვიდნენ მეწარმეები, იყვნენ როგორც ასეთი სტარტაპერები და კონკრეტული გეგმითაც მოდიოდა ზოგიერთი ბენეფიციარი. თუმცა რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, ხშირად ეცვლებათ ხოლმე შეხედულებები ამ თუ იმ ბიზნეს პროექტთან დაკავშირებით. თქვენ შემთხვევაში თქვენ ჯგუფთან როგორ იყო ამ მიმართულებით? კი, ეს ასეა და ამის მიზეზი არის სწორედ ის, რომ მათ არ იციან როგორ შეხედონ თავიანთ ბიზნესს. არ აქვთ ეს ცოდნა, არ აქვთ ეს უნარები. სწორედ აი ამით არის გამორჩეული ეს პროგრამა, სწორედ ეს აღნიშნე ამის წინ მათ გონიათ ერთი და საბოლოოდ სწავლების შედეგად აღმოჩნდება მეორე. შესაბამისად, როცა გონია ერთი, მაშინ მოდის რაღაც გარკვეული იდეით, მაგრამ უკვე კონკრეტულად, როდესაც დაკონკრეტდება
კონკრეტულ წესებზე, კონკრეტულ უნარებზე, კონკრეტულ ჩვევებზე, გაიაზრებს ბაზარს, გაიაზრებს კონკურენციას და ასე შემდეგ, უკვე ხვდებიან, რომ ის იდეა, რომელიც მათ მიაჩნდათ საუკეთესოდ, ეს არ არის ის იდეა, რომელიც გაამართლებს მომავალში და ამიტომაც უკვე იწყებენ ფიქრს რეალურ გამართლებად ბრჭყალებში, ესე რომ ვთქვათ, არც ბრჭყალები შეიძლება ესეთ იდეაზე და ამიტომაც მიმდინარეობს ეს ცვლილებები, იდეების ცვლილება. არა იმიტომ, რომ მოუნდათ ერთი და ეხლა მოუნდათ მეორე, არა. უბრალოდ იმიტომ, რომ რეალურად გააზრებული არ ქონდათ ის, რაც უნდოდა და გააზრება მაჩვენა, რომ რეალურად იმუშავებს სხვა იდეა. და მეწარმეობაში მთავარია შედეგი, ხო? ხშირად ებადებათ ბენეფიციარებს აი პროცესში, უბრალოდ სწავლის, ტრენინგების პროცესში სხვადასხვა იდეები და ებადებათ და ამ ეტაპისთვის ეს აბსოლუტურად ნორმალურია, იმიტომ რომ ჩვენ ვიმუშავებთ სტარტაპერებზე, ადამიანებზე, რომლებმაც უნდა წამოეწყოთ რაღაც ახალი საქმე. სახლში მყოფ ახალგაზრდა ქალებზე, რომელსაც ჰქონდათ იდეა და არ იცოდნენ ეს იდეა როგორ განეხორციელებინათ. მამაკაცებზე, რომლებიც ასევე ანალოგიური პრობლემების წინაშე იდგნენ, რომელსაც არ ჰქონდათ რესურსი და საშუალება, რომ რაღაც გაეკეთებინათ. ეს პროექტი მნიშვნელოვანი იყო სწორედ იმით, რომ აი ესეთი ადამიანები მოვძებნე და ესეთები გამოვიყვანეთ სახლიდან და მივეცით შესაძლებლობა, რომ რაღაც გაეკეთებინათ. მალო განსხვავებულია მათგან და მალოს არ მიუღია კონკრეტულად ბიზნეს გრანტი, იმიტომ რომ მას არც მიუღია მონაწილეობა, არ იყო სტარტაპერი, უბრალოდ მისი мотиваცია აქ მოსვლის იყო ესწავლა, როგორ უნდა დაეწერა ბიზნეს გეგმა და აი ესეთი ბენეფიციარებიც ჰყავდა. მალო, ანუ ძალიან მოკლედ რო გვითხრათ, ვინ იყო პროგრამის ჩართულობამდე მალო და ვინ არის დღეს? მართლა გითხრათ, ცოტა არ ვიცი, აი საზოგადოებაში ხმამაღლა გამოსulis მეწნაკლებად მე შინოდასავით, ანუ რაღაც კომპლექსი მქონდა მაინც და ეხლა რაღაცნაირად უფრო მეტად თავდაჯერებული ვარ და მეწარმე ქალი ვარო განაცხადა ხმამაღლა მეტი რა თქოს, ხო? და გააქვს ყველა ის უნარჩვევა, რაც სჭირდება მეწარმეს. მართლა ძალიან ბევრი რაღაცა მაკლდა თურმე და ყოველი სახში მისვლის მე ვაანალიზებდი, რომ მართლა რამდენი რაღაცა არ ვიცოდი. და მართლა მე პირადად ძალიან დამეხმარა ჩემი უნარების განვითარებაში და ასევე რაც თავარია ყველაზე მეტად ჩემთვის ბიზნეს გეგმის სწორად დაწერაში. ძალიან დიდი მადლობა. ბოლო კითხვა ხათუნა თქვენთან, თქვენთვის რა იქნება საუკეთესო შედეგი ამ პროგრამის დასრულების შემდეგ? რას ელოდებით თქვენ პროგრამის ბენეფიციარებისგან? პროგრამის შედეგი გარკვეულია, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა ამ პროგრამაში იმ ეტაპზე ვიმყოფებით, რომ უკვე შერჩეულია გამარჯვებულები. ფაქტურად 4 მუნიციპალიტეტში, ეს არის ზუგდიდი, ფოთი, სენაკი და წალინჯიხა, 100-მდე ადამიანმა მოახერხა განევითარებინა საკუთარი უნარჩვევები, როგორც ბიზნესის თვალსაზრისით, ისე პროფესიონალური კუთხით და პიროვნული უნარჩვევების განვითარების კუთხით და 20-მდე დაფინანსებული ბენეფიციარი ყავს, რომლებიც მიიღებენ ამ დაფინანსებას და დაიწყებენ უკვე საკუთარ საქმიანობას მეწარმეობის მიმართულებით. ასე რომ მე მინდა ყველა მონაწილეს ამ პროექტის უსურვო წარმატება, რადგანაც ის დრო, რაც მათ ჩვენთან გაატარეს, ნამდვილად არის დაკარგული დრო და ეს მათ ძალიან კარგად იციან. და საუკეთესო მაგალითია მალო ერთ-ერთი ბარავალთაგან. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მობრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეთერში იყო გადაცემა ნაბიჯი წარმატებისკენ, რომელიც მომზადებულია პროგრამის მოწყვლადი იძულებით გადაადგილებული პირებისა და ადგილობრივი მოსახლეობის ეკონომიკური და სოციალური ჩართულობის ხელშეწყობა სამხრეთ კავკასიაში ფარგლებში. პროგრამა ხორციელდება ორგანიზაციის მოძრაობაში იმშილის წინააღმდეგ მიერ VVV International-თან და ასოციაცია ათინათთან თანამშრომლობით გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობისა და საზოგადოების GIZ-ის მხარდაჭერით. პროგრამა დაფინანსებულია საქართველოსა და გერმანიის ფედერალური მთავრობის მიერ. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ამით ამოიწურა. თქვენთვის სტუდიაში სოფო ხუბულავა მუშაობდა. მომავალ შეხვედრამდე. სიღარიბის დაძლევა, მოწყვლადი ჯგუფების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება და მათი ჩართულობის გაზრდა. როგორ განვავითაროთ დასაქმებისთვის საჭირო პიროვნული, პროფესიული უნარები და შესაძლებლობები. რჩევები და დიალოგი რადიო ათინათის გადაცემაში ნაბიჯი წარმატებისკენ. უსმინეთ ყოველი თვის მე-3 ოთხშაბათს 17 საათსა და 15 წუთზე.